Protesti rusul sa zhuao reis, samokalko sa zogatoeba akcii stuise mzadeba. Batumși hvalda anosebul akcia suertebian mokalakebit Tbilisi danac. Studentebi da sva organizacii sarumat geneli aktivistebi ambobenom, khelisuflebis rusetan kavshirebis gagrmaveba daushvebelia, da aseve miughebelia sakartveloshi Putinis propagandistebis viziti da turistuli okupaciis gasaprotesteblat sa zogatoebis ertianoba asajiro. Choni jurnalisti Irakli Bakhtadze esaupra akciis organizatoreps, rogoria mati samokmedo gegma akhla pirdapir eterši gagvatsnobs. Batumi parto mashtabiani saprotesto aktsiistvis emzadeba shavi zghuispiras dilis 7 saatze dagegmel saprotesto aktsias deidakhalakidan sheuertebian svadasva politikuri partiis akhalgazduli organizatsiis tsevrebi studentebi samokalko aktivistebi da svadasva arasamtavrobo organizatsiis tsaromadgenlebi romlebits ertkhmada amboben rom sakartveloshi rusuli gemis adgili araris aktsia ukve daanonsebulia samokalko sektoris tsaromadgenlebma parto mashtabiani saprotesto aktsiistvis mzadeba ukve daiqes mati mtavari არის რომ რუსული გემი ბათუმში არ შემოვიდეს. წინაშემთხვევის მსგავსად სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ რომ სავარაუდოდ ბათუმში პორტის მიმდებარე ტერიტორიაზე იქ სადაც რუსული გემი უნდა შემოვიდეს იქნება სამართალდამცველების განსაკუთრებული მობილიზება და რკინის კონსტრუქციები იმისათვის რომ რუსეთიდან ჩამოსულ მოქალაქეებს ქართველმა ხალხმა დისკომფორტი არ შეუქმნას. თუმცა ახალგაზრდები ამბობენ რომ ხვალ ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის რომ იმ ადამიანებს რომლებიც რუსეთის პოლიტიკის მომხრეები არიან და უკრაინაში ომს მხარს უჭერენ დისკომფორტი შეუქმნან. Ჩვენი ორგანიზაცია ამ საღამოს გამართება ბათუმისკენ, რათა დილით დავხვდეთ უკვე რუსულ გემს, რომელიც შემოდის ბათუმის პორტში. მარტში ჩვენ ვაპროტესტებთ რუსულ კანონს, ამიტომაც ქვია სტუდენტები რუსული კანონის წინააღმდეგ და დღეს სტუდენტები უკვე რუსული გემის შემოსვლას გავაპროტესტებთ. Ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით, რადგანაც რუსეთიდან მომავალ საფრთხეს უგრძნობთ და ამაზე პასუხი უნდა იყოს მკაფიო. სტუდენტებისგან და ახალგაზრდებისგან, მათ შორის და რუსული გემის ადგილი ქართულ პორტში არის. მნიშვნელოვანია მსგავსი სიმბოლური აქტები პასუხისგაცემა მსგავსი დამნაშავეებისთვის საქართველოს ისტორიის წინაშე, ვინაიდან ხო ეს არის ერთგვარი სიგნალის გაშვება ქვეყნის შიგნით სხვა ადამიანებისთვის, რომ ამ ქვეყანაში დარჩა საზოგადოების ისეთი ნაწილი, რომლებიც უბრალოდ არ შეეგუება მსგავს მოვალატრებულ ქმედებებს და მეორეს მხრივ განაცხადი არის რუსებისთვის, იმ რუსებისთვის, რომლებიც ხარს უჭერენ პუტინის იმპერიალისტურ პოლიტიკას, რომ ხო ისინი არ არიან უბრალოდ ტურისტები, მანამ სანამ ისინი არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. Gașu არის, ვისაც ოდნავ აქვს პასუხისმგებლობის შეგრძნება და რეალობის ახმა ხედავს, რომ ეს კატასტროფული პროცესი ფაქტობრივად გამოფიტვა ქვეყნის და რეალურად რუსული კოლონიზაცია, რასაც პრორუსული რეჟიმი ახორციელებს. თუ კი შევხედავთ, ესეთ ძიმო მდგომარეობა ჰქონია ჩვენ ქვეყანას გასული საუკუნეების განმავლობაში, თუმცა ეს არ უაძლევს თავის დამშვიდებისას პირიქით ეს საგანგაშო არის 21 საუკუნეში. Zvarza mi vedit iseo. Rusuli gemis adgili kartul portchi arari. Stored es ikneba khvalindeli partomashtabiani saprotesto aktsiis mtavari slogani ramdenime saatchi dedakhavakidan avtokolonebit tsavlen akhalgazrdebi da sheuertebian dilis 7 saatze dagegno saprotesto aktsias akhalgazdebi amboben rom romarak kartuli otsnebis politikuri neba verts rusuli tvitprinavi dajdeboda tbilisis saertashoriso aeroportchi verts kartuli otsneba miigebda rusul kanons romlis miigebasats isini tsilobden tumtsa akhalgazdebis protestis shemgom Cartul Otsdebas Mauția, Rusul Canonis Gatsova, Soreda Asembouțe, Rusul Gemsul Candabruneba, Amistus Cola Perska AKTB, Nahal Gatsdebi, Romlebit Spaus, Tiliș, Vidi Sati, Dant, Patumis, Portismim de Bare, Teritoria Zeșei Gripepia.